მოგესალმებით ქართველებო, გილოცავთ ყველას დამოუკიდებლობის დღეს. დღევანდელი დღე ჩვენი საქართველოს ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. დღეს ის დღეა, როდესაც ჩვენმა საქართველომ დამოუკიდებლობის დღე მოიპოვა და მე მინდა გისურვოთ ყველას, რომ გვეცხოვროს დამოუკიდებელ, განვითარებულ და გაბწყინებულ ქვეყანაში. და ამასთან დაკავშირებით მე მინდა ერთი ლექსი მოგიწვნათ. რუსთაველის პროსპექტზე სიარული ნუ მომიშალოს ღმერთმა, ვიყო მუდამ ასე მხიარული, ქართველი პოეტი მერქვას პურის ნატეხი და ერთი ლიტრა ღვინო, სიმდიდრეც ჩამithვალეთ, თუ მეტი ვინატრო ან ეს ვითაკილო, ვერ ვნახო სამოთხის მთვარე, მხოლოდ დრო და დრომ დამარეტიანოს ქაშვეთის შემოხედვამ რუსთაველის პროსპექტზე ხეტიალი ნუ მომიშალოს ღმერთმა. გისურვებთ ყველას ბედნიერ დღეს, ჯანმრთელობას, სიყვარულს და სიხარულს. მიყვარხართ.